შოვი, პანდემია, მაგნოლია, წუთისოფელი, ამ და სხვა ნამუშევრებით ქუთაისში გალერეა ვარლაში მხატვრისა და დიზაინერის არჩილ ნიჟარაძის საიუბილეო პერსონალური გამოფენა გაიხსნა. მხატვარმა თავის 60 წლის იუბილეზე ბოლო 9 წლის განმავლობაში შექმნილი ნამუშევრები წარუდგინა საზოგადოებას. ეს არის ჩემთვის ყველაზე მეტი ძვირფას. ამეთი ცოცხლობ რა ერთი სიტყვით და ნამუშევრები ყველანაირია ჟანრისა გამოსახული და ყველანაირი სტილით ნამუშევარი, იმიტომ რომ ყოველთვის ძიებაში ვარ და სულ სიახლეს ვეძებ ყოველთვის ახალ-ახალი რაღაცა შექმნა. ბედნიერი ვარ დღევანდელი დღე ნამდვილად დაგვირგვინება იმ შრომისა, რაც ბოლო 10 წელი არჩილმა გასწია. Ну, როგორც მხატვარ საზოგადოებაში აფასებს, არის საუკეთესო мама და საუკეთესო მეუღლე. მინდა რომ დიდხანს იყოს, მისი ოჯახისთვის, მისი სამეგობროსთვის და რა ვიცი, თუ ერთ წაადგება რამაში მისი შემოქმედების გაძლიერებისთვისაც. საიუბილეო გამოფენაზე წარმოდგენილია სხვადასხვა ჟანრის ნამუშევრები, განსხვავებული მასალებით შესრულებული ფერწერული ტილოები და გრაფიკული ნაწარმოებები. საზოგადოებას პირველად მიეცა შესაძლებლობა ერთიანობაში გაეცნოს წლების განმავლობაში მხატვრის მიერ აღქმულ სამყაროს ინტერპრეტაციასა და შემოქმედის დამოკიდებულებას გარე სამყაროსთან. ეს არის არაჩვეულებრივი შემოქმედებითი ნამუშევრები. არაჩვეულებრივი ნებისმიერი ნამუშევარი არის დონეზე გაკეთებული. მთელი გულით მოვდიოდი, რომ ვიცოდი რომ დამხდებოდა ასეთი სერიოზული და კარგი ნამუშევრები. Ну, რა, ვულოცავ კიდევ ერთხელ და იყოს ჯამრთელი, რაც მთავარია, ჩვენ და გასახარათ. არაჩვეულებრივია განსაკუთრებით და ფერთა სიმრავლე სიცოცხლე იგრძნობა. აი თუ ნახავთ ჰანგები, ნახეთ როგორი ფერებია, კარგი არის. დიდებული მხატვარია ჩვენი არჩილ. ძალიან მოგწონს, ყველაზე მეტად მომწონს მოწამეთე და ხვამლი, ძალიან ლამაზი არის და აღთქმანებული ვარ. ძალიან მშვენიერი გამოფენა, ნამდვილად, სვანეთმა ძალიან მომხიბლა, ნამდვილად თვალის წამჭველი ისა ნახატი არის, რა ვიცი და ძალიან კარგი გამოფენაა, რა ბედნიერი ვარ. იყოს პირველად ვარ და ასე გრძნობა არასდროს არ მქონია და ალბათ სხვამაც უნდა განიცადოს და ბევრი უნდა იყოს. ნამდვილად კარგი ადგილი არის ადამიანებისთვის, რომ გავისმოთ სხვები, ასევე შევხედოთ ასეთ საოცარ ნამუშევრებს, რა ვიცი და უბრალოდ გაბედნიერების ადგილია რა მარტივად ვთქვით. არჩილ ნიჟარაძის საიუბილეო პერსონალური გამოფენა გალერეა ვარლაში 27 თებერვალს დაიხურება.